sudden throw back sack. Vi. Lili. Rato? Ndoba. Rogur aba. Rogur. Sal, ragit khra lila. Ragit khra lila. Shen rogor ikcevi? Gagai. Ეგ არის კარგად მოქცევა? რა? ენის გამო. ეხლა ეხლა აჭრას რაზო მაგას. ვი? ილეს. რატო? და. რა? და. რატო? და. და მე. არი იმდო, არა იმდო. ეხლა მე იმდო.